Транснационалური დანაშაულის მორიგი გახსნილი საქმე თბილისის საქალაქო სასამართლო მეგრე წოდებული კოლ-ცენტრების საქმეზე ბრალდებულ 4 პირს აკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. საქმე ეხება ორგანიზებული ჯგუფის მიერ თაღლითობის და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციას. დაცვის მხარემ სასამართლოს ხდომაზე დაკავებულების მიმართ გირაო შუამდგომობა დააყენა, თუმცა მოსამართლემ ადვოკატების ეს შუამდგომობა არ გაითვალისწინა და ბრალდებულები პატიმრობაში დატოვა. გიორგი იდუკაშვილი საქმის დეტალებით. Таглитобис да уканено შემოსავლის ლეგალიზაციის ბრალდები დაკავებული 4 პირი წარდგენილ ბრალდებაში თავს დამნაშავე დარწმუნებს. Მათ სასამართლოზე დუმილის უფლებით ისარგებლეს. 4-ვე ბრალდებულს დღეს სასამართლო მახვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლე ქეთევან ჯაჭვაძემ სრულად გაიზიარა პროკურატურის მიერ შუამდგომლობაში გაჟღერებული საფრთხეების არსებობა. სხდომაზე სახელმწიფო ბრალდება ყველაზე მკაცრი აღკვეთი ღონისძიების გამოყენების მოთხოვნას მიმალვის მტკიცებულებების განადგურებისა და მოწმეებზე ზემოქმედების საფრთხეების საფუძვლით ამყარებდა. Საპირისპირო სამტკიცება და დაცვის მხარე გიორგი კონდა შვილის განცხადებით საქმეზე საგამოძიებო მოქმედებები რამდენიმე წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. Რა დროსაც ბრალდებულებს გამოძიებისთვის ხელი არ შეუშლიათ. ადვოკატის მტკიცებით სასამართლოსთვის შეთავაზებული გირაოს თანხის ოდენობა და ქვეყნის დატოვების აკრძალვა გამოძიებისთვის ხელის შეშლის საფრთხეებს აღმოფხვრიდა. Самцохарот аргайзиара мосамартлем ჩვენი პოზიცია მიუხედავად იმისა რომ არავით არის რისკი ჩვენი დაცვის ყოფის მიმალვის და ახალი დანაშაულის შეადანის არ არსებობდა საკმაოდ სოლიდური გიროს თანხა შევთავაზეთ და ასევე დამატებით შემზღუდავი ღონისძიები რომელიც აზღვევს ყოველგვარ რისკებს ელექტრონული მონიტორინგი პასპორტის ჩამოთვლა და საზღვის კვეთის აკრძალვა არის აბსოლუტურად გადამზღვევი ადამიანის ასეთ მიმალვის საქართველოს ტერიტორიიდან აუცილებლად გავასაჩირებთ ამ გადაწყვეტილებას მას შემდგომ რაც ჩავიბარებ დასაბუთებულ გადაწყვეტილებას სააპელაციო ინსტანციაში. მიგვაჩნია, რომ რისკების გათვალისწინებით ამ შემთხვევაში ყველაზე სწორი იყო აღკვეთის ღონისძიების სახით, ყველაზე მკაცრი აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის გამოყენება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩადენილი დანაშაულის გათვალისწინებით, ჩადენილი დანაშაულის სიმძიმის გათვალისწინებით და ასევე იმ რისკების გათვალისწინებით, რაც ამ კონკრეტულ შემთხვევაში არსებობდა. Организовали группы წევრებს ოფისები თბილისში, დოლიძისა და კოსტავას ქუჩებზე ჰქონდათ მოწყობილი, სადაც დაასაქმეს უცხოენების მწოდნე ოპერატორები და შესაბამისი მიმართულების კურატორი მენეჯერები. ოპერატორები სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებებით უკავშირდებოდნენ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს და სთავაზობდნენ ფასიანი ქაღალდების, აქციების, სასაქონლო აქტივების, ვალუტების და კრიპტოვალუტების ელექტრონულ ვაჭრობაში მონაწილეობის მიღებას ელექტრონული პლატფორმების გამოყენებით. Колл-ცენტრის თანამშრომლები მომხმარებლებს არწმუნებდნენ, რომ მათი დახმარებით შეძლებდნენ სოლიდური მოგების მიღებას. Реалурат ки дазаралебулта мер инвестициистуис гамоқопили танхас таглитурад еуфлебоднен дазаралебулта мхридан дабандебули танхис дабурнебаса да могебис мотховнис шемтховаши цқветнен маттан қоволгвар коммуникациас ბრალდებულები მითვისებული თანხების ლეგალიზების მიზნით თავდაპირველად თანხების აკუმულირებას ჩეხეთსა და პოლონეთში ანხორციელებდნენ. შემდეგ კი მრავალჯერადი ტრანზაქციები და ფიქტიური დანიშნულებებით რიცხავდნენ დანაშაულებრივი ორგანიზაციის კონტროლირებად სხვადასხვა საბანკო და კრიპტო ანგარიშებზე საქართველოში. გამოძიების მიერ მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაყატაღებულია ბრალდებულების და მათთან დაკავშირებული პირების საკუთრებაში არსებული დანაშაულებრივი გზით მოპოვებული რამდენიმე მილიონი ლარის ღირებულების უძრავ მოძრავი ქონებები. საბანკო ანგარიშებზე არსებული თანხა და ხლობით მილიონ ნახევარი ამერიკული დოლარისა და ნახევარი მილიონი ევროს ოდენობით. ამ შემთხვევაში იდენტიფიცირებული ყავს 8 დაზარალებული შეერთებული შტატების მცხოვრები, რომელთაც ჯამში დაახლოებით 1.600.000 ამერიკული დოლარი და დაახლოებით მილიონამდე ევრო გადმორიცხეს დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების საბანკო ანგარიშებზე. აქ მნიშვნელოვანია ის გარემოებაც, რომ ამ ფულადი თანხების წარმომავლობის შენიღვის მიზნით ფულადი თანხების პირველადი აკუმულირება ხდებოდა და უცხოეთში მათ მიერ რეგისტრირებული ოფშორული კომპანიების ანგარიშებზე, ხოლო შემდეგ უკვე სახეცვლილი სახით ირიცხებოდა საქართველოში მათთან და მათთან დაკავშირებული პირების საბანკო ანგარიშებზე. Таглитури схемит организовали данашаулебриви ჯგუფის წევრები. Მოტყუებით დაეუფლნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები პირების კუთვნილ 1.624.000 დოლარს და 1 მილიონ ევროს. საქართველოს პროკურატურამ ბოლო წლებში ჩატარებული ღონისძიების შედეგად ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილი თაღლითობისა და ფულის გათეთრების ბრალდებით სისხლის სამართლებრივი დევნა ეგრეთ წოდებული თაღლითური კოლ-ცენტრების საქმიანობაში ჩართული. ჯამში 100 ფიზიკური და 7 იურიდიული პირის მიმართ დაიწყო. დაზარალებულა ცნობილია ევროპის სხვადასხვა ქვეყნის ასეულობით მოქალაქე, რომელთა ზიანი ერთო ოდენობა 40 მილიონამდე ლარს შეადგენს. ასევე ყადაღა დადებულია სავარაუდო დანაშაულებრივი გზით მოპოვებულ აქტივებზე, რომელთა ღირებულება 100 მილიონ ლარს აღემატება. ბრალდება 9-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს.